ყავაში შემიძლია ჩავიხედო. მართლა? და დავასკანირო ადამიანი. ძლიერი ხართ ამ ამბავში? ასე ვფიქრობ, რომ კი. გრძნეული ქალი ხო არ ხართ? არა. შეიძლება ითქვას მაინც, რომ აი Can be. კუდიანი ქალი არისო, რო ამბობენ. შეიძლება. ვი როგორ გაგალამაზებს. უთქვამთ ისე თქვენზე რომ კუდიანი ქალიაო. ყავაზე ვიხედებიო, მორწმუნე თუ ხართ და რამდენად მორწმუნე ვარ. აი მერე ეს კონფლიქტში მოდის თუ არა თქვენთვის? იცი რა არის? არ ვიცი როგორ ავხსნა. აჰა. ძალიან მწამს უფლის და ეს რაც მე უფალმა მაჩუქა რომ ადამიანს ვხედავ, ეს არ არის მე მგონი ცუდი საქციელი. აჰა. პირიქით ასე მგონია რომ ერთი კარგი პლუსია, რასაც ვგრძნობ. აჰა. ვინ როგორ არის ჩემთან, მე თუ მიმძიმს იმ ადამიანთან მისვლა, მე ვგრძნობ რომ ის სიაურად აჭუჭყიანებულია. აჰა. ამიტომ მასეთ ხალხს ცოტა ვერიდები.